მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებელო, ჩვენ ვიწყებთ გადაცემას, რომელსაც ქვია კონსერვატორია და რომელიც ალბათ არის ზოგიერთი თქვენგანის საყვარელი გადაცემა, იმიტომ რომ გვაქვს ცელობა რომ გავანალიზოთ მიმდინარე მოვლენები. არჩევნები ახლოვდება, მე მინდა გითხრათ, რომ პირდაპირ დავაანონსო მეგობრებო, რომ არჩევნების დღეს პირდაპირ ეთერში გავალთ 9 საათზე, შაბათს, მანამდე კი მიმოვიხილავთ მიმდინარე ამბების და პერიპეტიების დაიხსახეობებს და დეტალებს. ერთი თითქოს და უმნიშვნელო, მაგრამ თემას ძალიან მნიშვნელოვანი ამბით მინდა დავიწყოთ. ჩვენ გვერდვის გადაგორებული უჯიშო არაქართველ დვარნიაშკალთა ერთობლიობა, ეს კარგია. კარგად და ისეთი რომ ვარ, კვეთრი, მძაფრი. რამაზლებს ძალას იცი, რომ მართალი ვარ. რუხაძე არის ერთი ეგრეთ წოდებული ანალიტიკოსი, რომელიც გამოვიდა ტელევიზიაში და ჩვენი პრეზიდენტი ყავლაშვილი ქართულ ენაზე პირველად საქართველოს ისტორიაში ქართულ ენაზე წარმოსქვა სიტყვა დარბაზში, ნიუ-იორკში, გაეროში და ჟღერადობა დაუწყნა ქართულ ენას, მეგობრებო, თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორი თვით დამცირების, თვით განადგურების, როგორი მართლაც სიდამპლის ხარისხს აქვს მიღწეული ამ ეგრეთ წოდებულ ლიბერდებილებს. ქართული ენა რომ გაიჟღერა, ამას ვერაუარა გვერდი, თქვა რომ კი ეს მოხდა, თითქოს და რაღაც პოზიტიური თქმა უნდა და ჟღერადობა, როგორ არისო, ჟღერადობა რასთან შედარებით. უნდა შეადარო, შეიძლება ფრანგებს და უშუალოდ ინგლისელებს ჩვენი ჟღერადობა არ მოსწონთ, ესეც არ გამიგია. მაგრამ არის დანარჩენი მსოფლიო, სადაც იმ კუთხით, რასაც ამახვილებს ყურადღებას ეგრეთ წოდებული ექსპერტი რუხაძე, გაცილებით უფრო მძაფრი ჟღერადობა აქვს. იმ ერებმა რა ქნან, ისინი რომ გამოდიან, ჩვენი გამოსვლის ენაც კი და უნდა შეუთანხმოთ ევროპელებს, ჩვენი ენა რაღაცნაირად უნდა დავიწეროთ, რომ ყველაფრით კარგი ენაა, მაგრამ ცივილიზებულ მსოფლიოს არ მოსწონს, ენა ხوار შევიცვალოთ. ხო, ეს აღმაშფოთებელი იყო ეს ძალიან. ბოდიში მე ეს თემა რომ ხერმეორით აღარ დავაწეროთ და ამოვწუროთ. მთავარი კიდე რა შეიძლება დაინახოს ადამიანმა. ხაზგასმით იყო ნათქვამი რომ და რასაც ჟურნალისტის დაეთანხმა. უცხოელებს არ მოსწონთო ჟღერადობა. ოღონდ უცხოელებს ვინ ევროპელი. ხო, აქ თან ისიც ახსენა რომ იყო შევარდნაძე რუსულად გამოდიოდა, შემდეგ სხვა ლიდერები ინგლისურათო. ეხლა რაღაცა ის უცხოელებს ჟღერადობა არ მოწონთ. აქ თავარი იდეა და მათ პოზიცია ყველას ერთიანად ამ რუხაძის სახით რა არის, იცით? უცხოელებს არ მოწონთ ჩვენი ენის ჟღერადობა. შესაბამისად რა უნდა მოხდეს, იცი? რა თქმა უნდა, იმათ უნდათ და ინგლისურად უნდა ვილაპარაკოთ და ხო იყო მცდელობები რომ სალაპარაკო ენა მაგალითად ყოფილიყო ინგლისური იყო თავის დროზე, ხო? იმათ არ მოწონთ ჩვენი ტრადიციები და ამიტომ უნდა შევცვალოთ ის რომ თქვათ ჩვენ რაღაცა ეროვნული გეზი გვაქვს აღებული, ეს უცხოელებს არ მოწონთ. ხო, არა, ეს სხვათა შორის რა არის? მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით პრეტენზიები აქვთ LGBT და ასე შემდეგ. ეს არის მათი ტვინი ამდაგვარად არის მოწყობილი და არაფერი აღარ ეშველება. გავაგზავნებ ჩვენ ნათქვამს. არის ის ძალიან კარგი ანეკდოტი ჯიჯიკიაზე, ვინ კითხავს მოსკოვსა, ხო? ჩვენ ესეთი ხალხი ვართ. ამით ნეიტრალურ პოზიციაში მყოფ ადამიანებსაც მოქალაქეებს აღიზიანებს. ჩვენ ქართველებს არ მოგწონთ უსამართლობა. ერთადერთი რაც ჩვენ ვიცით რომ მასებს აღაშფოთებს საქართველოში ეს არ არის სოციალური საკითხი, ეს არის უსამართლობის განცდა. და როცა შენ გეუბნებიან რომ შენ ისეთ ენაზე უნდა ილაპარაკო რომ მოეწონოს ლიბერდებილს ევროპაში, ძალიან აღმაშფოთებელი და უსამართლოა და ამაზე ბრაზდებით. მოკლედ მე იმის თქმა მინდა, რომ ეს არის ბოლო ბანაობა ლიბერდებილების რა. ეს 4 ოქტომბერი რაღაცა პატა ბუჭულაძის სამარცხვინო ეგრეთ წოდებული რევოლუცია. ვერ იპოვეს. თქვენ ხვდებით როგორ გაუჭირდა? პატა ბუჭულაძე იპოვეს მარტო. ვინც იმიტომ იდიოტია რა. ვინც ამას საკუთარ თავზე აიღებდა. შავა, მე შენს იმას დავამატებდი. თუ ვინმეს ევროპელს ამერიკას არ მოწონს ჩვენი ენა, რავი, ცივი წყალი შეუძლია დალიოს რა. რა თქმა უნდა. ძალიან მარტივად რა. ან ცხელიც. ყავაც. არანაირი პრობლემა არ არის მაგაში. ჩვენ ძალიან მე ძალიან მომეწონა რომ საქართველოს წარმომადგენელი გამოვიდა სახელმწიფო ენაზე რა, რომ ჩვენ დავაფიქსირეთ რომ რაღაცები იცვლება რა, რომ ჩვენს პოლიტიკაზე ვართ ორიენტირებული. ეხლა რაც შეეხება ამ
გამოუცხადებელი რევოლუციის ქრონიკებს. საბჭოთა კავშირში იყო ასეთი ერთი ცნობილი ანეკდოტი, რომ ხო ახსოვთ რა ის იმის დროს საბჭოთა კავშირის დროს ანუ ტროცკის ქონდა და სტალინის დისკუსიების დროს იყო თეორია, რომ ბოლოს სტალინმა გამოუცხადა, რომ ანუ ერთაღებულ სახელმწიფოში ასტროის სოციალიზმი ვადმე ზატესტრანია თალკი იყო სოფლიო რევოლუციის მომენტი და მე იყო ასეთი ეს ვთქვათ და მე სტალინმა იმით თავი გაუტეხა წერაქვით ეხიკო მე იყო დავთავრდა დისკუსია მე იყო ასეთი ხუმრობა რომ აი საბჭოთა ღვთისმეტყველებიო ამობდნენ რომ აი შესაძლებელია თუ არა ცალკე აღებულ სახელმწიფოში აპოკალიფსის მოწყობა ხო და ეხლა არის ასეთი სიტუაცია რომ მე მაქვს ასეთი შეკითხვა რომ უკვე ხო არ მოხდა რევოლუცია იმიტომ რომ ანუ ეს რატო არის მნიშვნელოვანი იცი რომ მათ შეუძლიათ თქვან რომ უკვე მოახდინეს რევოლუცია იმიტომ რომ სიამოვნებაში ჩვენ განსხვავებას რევოლუციას და არარევოლუციას შორის პრინციპში ვერ ვიგრძნობთ იმიტომ რომ მათ არ ყავთ ხალხი რომელსაც უნდა რევოლუცია თავის ამბავში მოახდინეს მართალია ხო მაგას ანუ თავის ვიწრო ბავშვი მაგას ანუ მათ არ ყავთ ხალხი რომელიც მათ მხარს დაუჭერს მათ არ ყავთ ლიდერები ანუ ნანუკა ჟორჟოლიანი რო არის თავარი იდეა და გავაგზავნებ შენას პატანტირას მეგობრებო მე ეხა გავუშვებ ფრაგმენტს ეს ბატონი ბურჭულაძე არის ინგასთან და ინგას ეკითხება ნახავთ ამ ფრაგმენტში აი ნახეთ ფრაგმენტი მე მიჭირავს ფურცელი და ამ ფურცელს ვუშვებ ხელს რომ აიღოთ თქვენ აი ეს მაინტერესებს როგორ უნდა გაფორმდეს რომელიც გიჭირავს დაიჭირეთ მე სულ არ მჭირდება აი ჩემ ფურცელი აი ეს არის ჩვენი გეგმა. ხო, მაგრამ როგორ უნდა გამწიოთ? აი როგორ უნდა ავდგე აქედან და როგორ უნდა გამწიოთ, რომ ეს სავარძელი აღმოჩნდეს ცარიერი? როცა მაგ სავარძელი სწორ მაინტერესებს, აი სავარძელი. აი ხედავთ, აი ფურცლის ანალოგია რო ავიღოთ, ეს ორი იდიოტი საუბრობს, რა თქმა უნდა, ორი ჭკვიანაკლული და ეს ბურჭულაძე ეკით ინგა ეკითხება, რომ აი ფურცელიო მე მაქვს და როგორ უნდა გამომართვა და მე სხვა ფურცელს ავიღებ. სხვა აქსიომატიკაში არიან ტიპები. ეს სხვა სამყაროა და იქ უკვე რევოლუციაც მოახდინეს. მაგას ამბობ. ლიბერალური დემოკრატია დამყარეს. ვართ ნატოს და ევროკავშირის წევრი უკვე. იმა 500-ან 1000 ადამიანისთვის რა. და ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი რომ ანუ ჩვენ ნახავთ რა ანუ მოდით ასე ვთქვათ რა იცით რაში აქვს მათ პრობლემა და რატო არ ყავს ლიდერები? ლიდერებმა ნახეს რომ ქართული ოცნება თუ ისინი რამე ცუდს იზამენ და კანონსაწინააღმდეგოს ჩაიდენენ, აუცილებლად დაიჭერს. ეს იყო ძალიან სერიოზული ნიშანი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არ დაუშვებს ქვეყნის აშლას. შესაბამისად, მათ გააკეთეს სარო. ნაწილი გიჟივით გავარდა ციხეში ჩაჯდა. ანუ ყველანაირი მიზეზი მოიწვია. ეს ჭკვიანური გააკეთეს. აკეთეს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვალდებულება არ აქვს. ანუ აი რაღაცა მოეხსნათ ვალდებულება. აი რაღაცა აი ეს არის თვითწამებულობა რის გამო რევოლუციის შეკეთები რომ მოკითხავენ ციხეში ვიყავით. ციხეში არ მეცალა. არა ნუ როგორ გავა მე რო ყოფილიყავი მესმის მაგრამ. ანუ ციხეში ვიყავ თქო. ეს არ არის მარტო კოლონიალიზმი, ესა თვითკოლონიალიზმი, ხო? თვითკოლონიალიზმი. არავინ არ თხოვს მაგრამ. არავინ არ მე არ მგონია რომ ეხლა რაღაცა ეგ ენაზე გარდა ყოფილიყო მაგის და ეს თვითკოლონიალიზმის აბსოლუტური გამოხმაურება. დიდი კომპლექსი და აი ზოგადად ადამიანებს რომლებიც რაღაც აპოკალიფტურ სურათს ხედავენ პოლიტიკური ცვლილებების გამო ეს ძალიან წააგავს აპოკალიფტურ სექტებს. აპოკალიფტური სექტები ხედავენ რომ რაღაცა ისე თუ არ ხდება როგორც მათ წარმოუდგენიათ, ხო? რაღაცა უბედურება ხდება და ასე შემდეგ. გარეთ ყოფი ადამიანმა იცის რომ უკვე მომხდარი მოვლენები არის ისტორიაში და არაფერი რაღაც ახალი არ ხდება. შეიძლება ვთქვა თუ არა რომ დათმობის მომხრეები, ანუ ამ თეორიის გამზიარებლები, გლობალური დათმობის თეორიის არის აპოკალიფტური სექტები. ჩვენ გვახსოვს როგორც გამყინვარე ეს პერიოდი, ისე ძალიან დიდი დათმობის პერიოდი დედამიწაზე. თავარი მომენტიც რა არის? რა შეხედავენ ისინი აპოკალიფსს? ხო, აი რაში. რომ ესე იგი კოლონიალური სისტემა დაინგრა? მაგაში ანუ თუ აღარ არის სამყარო. როგორ შეიძლება სამყარო აღარ იყოს კოლონიალური? როგორ შეიძლება რომ ქართულად ჩვენ არ ვიყოთ ამერიკელების კლიენტები. როგორ შეიძლება? ეს ხო სამყაროს დასასრულია. ანუ ქაოსია, მართალია. აი წარმოგიდგენიათ როგორი სამყარო შექმნეს, რომ აი ესე
როცა კლიენტი არ ახარ, ხო? კლიენტი არ ახარ და როდესაც მართლა კოლონია არ ახარ და მართლა ქართულად შეგიძლია ლაპარაკი და მართლა რაღაცა ის ჟღერადობას გიწუნებენ ხო, გიწურებენ ჟღერადობას. აი, ხო ვერაფერი ვერ მოიფიქრე. ენგრევოთ ყველაფერი და აი უბრალოდ სხვა რაღაცა მიმართება სხვანაირად ვიტყვი, როგორ შეიძლება ესეთი ცუდი ჟღერადობის ხმა გაისმას ნიუ-იორკში. მაგრამ ფორმულას როგორ შეიძლება ღმერთო, ხო შევწყვებით. აი ეგ თემაა, ხო? შევწყვებით. ეს განცდა იმებს საერთოდ არ ქონეთ, მაგალითად 2008 წლის ომზე. არ ქონიათ ეგ განცდა. არა. განცდა ქონდათ რომ გაიმარჯვოს რაღაცა ნიღაბი ჩამი. კი, მართალია. რაღაცა, მაგრამ ეხლა როდესაც რაღაც დამოუკიდებლობისკენ ნაბიჯი დგას, ეს ყოფილა აპოკალიფსი, ხვდებით? გერმანიის ელჩის დაბარება არის აპოკალიფსის მხედარი ერთ-ერთი. ხო, ერთ-ერთი მხედარი. კიდე სამი ჭირდება კი. ეს საერთოდ ესე იგი რაღაცა მოხდება. მაგრამ თავად ესე იგი მან მნიშვნელოვანი რა არის, რომ წლების განმავლობაში მათი თვალებით უყურებდა საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი. დაბოლებული ნაწილი. ეხლა დაბოლილი ნაწილი. უკვე აი ეხლა ფიქრობდი რა მეთქვა მაგალითად ბურჭულაძე. აი კაცი ერთი ადამიანი მაჩვენეთ სერიოზულად, აი ვიცი და არა ფანატიკოსი. არა, თუნდაც ჩვენი არა ჩვენი მომხრე. ხო, არა ჩვენი მომხრე, რომელსაც სერიოზულად წარმოუდგენია, რომ პატა ბურჭულაძე შეუძლია რევოლუცია. რევოლუციის აი იმათ რიგებიდანაც ვამბობ რა. მე არ მჯერა, რომ ვინმეს ჯეროდეს, რომ პატა ბურჭულაძეს რევოლუციის მოხდენა შეუძლია. იმდენად კომიკური პოლიტიკური პერსონაჟია. არის ყოფილიყო მე საერთოდ ვერ გავიგე რა უნდა მამკაც პოლიტიკაში. იქ სადაც ის იყო. ზუსტად არის ცნობილი. ფული. არა თავის ფული. ჩვენ ხო ვიცით მოყოლილი აქვს მიზინა ივანიშვილს რომ ძალიან დიდი ფული მოითხოვა რომ 9 მილიონი მოთხოვა. დააზღვია რა იცი? მე ხო მონღოლობიდან შოულობ ფულს, მაშინ მღეროდა კიდე ხა ერთი ხანში შესული არის როგორ დღეს. მე დათვალა 9 მილიონი ისი დაასაუბრა იცით ალბათ ნათქვამი აქვს ბიზნეს ივანიშვილს მოყოლილი აქვს რომ როგორც კომპენსაცია მიუღებელი შემოსავლებისა. ხვდები შენ რა დათვალა თქმა 9 მილიონი რატო გამოვიდა და არა 10 ან 8. როი რამდენი კონცერტი აქვს წელიწადში, რამდენი წელიწადი იმღერებს და ის კონცერტები ვარ კონდეს რამდენს მიიღებს. და ამისი პოლიტიკაში რომ შემოვიდე ამისანაც. კი, კაც მე ხო ეგრე ბრძოლაში რომ შემოდივარ, მე ხო უზრუნველყოფილი უნდა ვიყო. თები ბრძოლაში რა მუღამით შედი ბრძოლაში, ხდები? მაგარი. არა, ნუ კომიკური არსება. კომიკურია, არა, თან კომიკური და თან გარეწარი რა. მე სასამართლო მოვიგე მასთან. უწოდე უპოვარი და უპატრონო ბავშვების ლუკმის მომპარავი. მახსოვს. თაღლითი და მიჩილა და მოვიგე. სასამართლოს ძალით შემიძლია იგივეს გამეორება რა, რომ თაღლითი ადამიანი ბავშვებს ართმევდა ლუკმაპოს რა. ხო და არა ამის გარდა აი რაღაც სიშტერესთან აქვს აქ. კი. ანუ ეს არ არის რაღაცა რაციონალური სტრატეგია. არ არის ეს არის აბსოლუტურად რაღაცა ისეთი ზღვარს მიღმა. ხო. აი რო შევადაროთ აი უკრის ხალხს გავაგზავნებთ საბჭოთა კავშირის დანგრევამაც გამოიწვია ესე რომ ვთქვათ ადაპტაციის სირთულეები ქართულ საზოგადოებაში. ოღონდ ეს ადაპტაციის სირთულე უფრო იყო აი ეკონომიკურთან, იმიტომ რომ ეკონომიკა არ ვარგო და საბაზრო ეკონომიკაზე გადაწყობის სირთულეებთან ბევრმა ეს ვერ შეძლო, მაგრამ ის არ ყოფილა რომ აუ როგორ მენატრება ეხლა მე რომ მაგალითად პირობითად რუსეთის დიქტატის ქვეშ ცხოვრობდე. ანუ ესეთი რაღაც არ ყოფილა. განსხვავებით აი ამ დღევანდელი ლიბერდებილებისგან, რომლებსაც ამ ლიბერალური საერთაშორისო სისტემის გრევის შედეგად ის კი არ აქვს რომ რაღაცა ეკონომიკასთან ადაპტაცია, იმიტომ რომ ბევრს თავის ბიზნესები აქვს და ასე შემდეგ. არამედ აი ადაპტაციის პრობლემა აქვს, რომ აი ამ მენტალურ სახეხატს ვერ ელევიან, სადაც ისინი არიან აღმატებული ზენაარსის მსახურები ამ ვიღაცა ბოდიში და დაუბანე, როგორც ისინი უწოდებენ ცხადია, გრუზინებთან, რომლებიც რა ვიცი, ანუ არ არიან ქვეადამიანები არიან და ამ დროს ქართული კულტურა, რავი, რომელიც დგას ამ ქრისტიანობაზე, ხედვაზე, რაღაც სილაღეზე, ამბობს, რომ ყველა მივიღოთ მიმღებლობა, სხვადასხვა რელიგია, ჩვენში ერთიანდება, რაღაცეები, ანუ ეს კულტურული კოდი ჩვენში დგას და ესეც აჩვენებს, რომ ისინი არიან სხვა კულტურის ხალხი რა რეალურად და თან მნიშვნელოვანი რა არის, რომ ჩვენ აი ბოლო 5 წლის განმავლობაში არ შემიძლია არ აღვნიშნო პირადად მეც რომ
აი ეს ელჩის დაბარება არის მართლა აი ნიშანსვეტივით. გვახსოვს ხშირ შემთხვევაში ხდებოდა ისე რომ პირიქით ხდებოდა. ხო იქიდან მოდიოდა დიქტატი რომ აი თქვენ ეს უნდა დანიშნოთ, ის უნდა დააფინანსოთ ელჩები. ეს არის ანუ ხო არის აი ჩვენ ვსაუბრობთ ეს სუვერენიტეტი, აღმავალი გზა. ხო ახლა შეიძლება ვიღაცა ხდება რომ აი ომში რო არ ჩავერთოთ კი სუვერენიტეტია, მაგრამ რა აი ეს აღმავალი რაღაცა ხო აი ნიშანსვეტები გაგდება არის კარგი, მაგრამ ჯერ ამით დავით. ნიშანსვეტები საჭიროა იმის ნიშანსვეტები არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკურ სიმბოლიზმში შეკების გარდა არაფერს არის. ანუ რომ რეალურად ჩვენი სუვერენიტეტის აღმავალი გზა სჭირდება რაღაცა სახეხატი და ეს ელჩის დაბარება და ის რომ საქართველოს პრეზიდენტი გამოვიდა ქართულ ენაზე და ძალიან კარგად ისაუბრა, ეს იყო ორი მნიშვნელოვანი ჟერადობის ენაზე. აი ესე ვიტყვი რა. თვალი დაუდგეს ყველას, ვისაც არ მოსწონს. ჯერ ერთი იქიდან დავიწყოთ რომ მეტი ვერაფერი ვერ იპოვეს, მიზეზი ხო წარმოგიდგენიათ? ჟღერადობაზე. თუ გახსოვთ ერთხელ მიტინგი დაშალეს და შემოდგომა იყო ციოდაო ნაცებმა რომ დააფიქსირეს და ცივი წყალი რატომ მოგვასხესო, რატო თბილი წყალი არ იყო და ასე შემდეგ. ანუ წარმოიდგინეთ იმ ხელისუფლებას და ამ ხელისუფლებას შორის კონტრასტი ნახეთ რა, ხალხს მიტინგზე ხოცავდნენ და ახლა ამათ პრეტენზია ჰქონდათ რომ წყალი ცოტა ცივი იყო. ისე მართლა სადიზმია თბილი წყალი მიეცა. ხო, და დაახლოებით ეგეთი რაღაცა შედარება ვერაფერი ვერ მოიფიქრეს და ცირა რაღაცა ჟღერადობა არ მოგვეწონა, იმიტომ რომ უცხოელებს არ მოწონს. ჩვენ კი არა, იმათ არ მოეწონებოდათ ეს ჟღერადობა, აი წარმოიდგინეთ რა და იდეოლოგიაზე ვლაპარაკობთ ხოლმე. არანაირი იდეოლოგია არ მე რაღაცა უფრო აღმატებული მგონია, როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ მათ რაღაცა იდეოლოგია გააჩნიათ. არა, მანქუთიზმი სრული იდეოლოგია, ესენი არიან უთვისტომო ხალხი. არაფერი იდეოლოგია კი არა ვთქვათ, გავლენებს კარგავენ და ფულს. ამისთვის იბრძვიან გამწარებულები. გავლენას დაკარგავენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაცა ის კასტა აღარ იქნება აღმატებული, რომელიც აქამდე იყვნენ და ის ყველაფერი წავაბათ, რომ რაღაც მაგათი თვალით რომ უნდა ეცქირა მთელ საქართველოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას დაკარგავენ და ფინანსები რაც თავარია. ესენი ყველა ხო იმ უცხოელების ფინანსებზე არიან ჩამოკიდებულები, რომლებსაც თურმე ჩვენი ენის ჟღერადობა რო არ მოსწონს. მეტი არაფერი, აი ეს იდეოლოგიისთვის, რომელიც იბრძვის ადამიანი, ის შეიძლება შეაფასო, დააფასო კიდევაც, იმიტომ რომ რაღაც ის სწამს, რაღაც ჟერა და იმ მიმართულებით იბრძვის, რომ მაგალითად არავისი აზრი არ აინტერესებს, გასაგებია და იმას კიდე რაღაცა დადებითი შეიძლება მოუძებნო. ამათ არაფერი დადებითი არ აქვს ხალხო. არა მგონია მე, რომ ახლა მაგათ რაიმე აინტერესებდეთ გარდა ფულისა და ძალაუფლებისა. არაფერი არ აინტერესებს. ეს რთული ეს ნელ-ნელა დადასტურდება. როგორც ცდილობენ ხალხი როგორმე გააბრიყვონ. ის განცხადება თუ გახსოვთ, ვინცო ასე თქვათ, ხელისუფლებასთან შეტაკებაში მოკვდებითო, თქვენ ოჯახებს მილიონს აუნაცხოვრებთ. არა, ეს იგივე რაც რო დაიჭირეს იმ განცხადებაზე ჩვენ უჭკვიანესი, რომ ინფორმაცია მოიტანეთ და პულს გადაგიხდეთ, ოღონდ პოსტლეზე, ხა ეგრე კი არა გასო. რომ გაიმარჯვებენ მე. არ მოიდგინეთ რამ დაბიო ხალხია. არა, ნუ აი. რომ ვიღაცა ბრიყვი იქნება გამოშვეს, აი წარმოიდგინე როგორ არის, ხო არის ადამიანი, მაგათ მილიონში ერთი ადამიანი, რომ ვიცი რა არის, ცოტა ვერ არის და აი ფიქრა რა აგე მილიონს ჩემ ოჯახს მიცემენ და ამით მაინც შეიძლება ესეთი გამოჩნდეს. კი, შეიძლება არ არის გამორიცხული. და წავიდეს ისეთ რამეზე. კი ბატონო, ისეთ რამეზე წავიდეს. რაზეც არ უნდა წავიდეს. რამაც შეიძლება სისხლის ღრმა გამოიწვიოს. ეგ უნდა. და ამასაც კი ღიად მოუწოდებენ საზოგადოებას. თუმცა კი არ ავერბობკენ ეგეთ ტიპებს. მილიონს გადავიხდითო და ამას ლაპარაკობს ის ხალხი, რომლებიც თვითონ ხოცავდნენ ხალხს მიტინგებზე და ასე შემდეგ, საპროტესტო აქციებზე უამრავი ადამიანი ყავთ დახოცილი, დახვრეტილი, გაუბედურებული ოჯახი და ამის გაკეთება პაატა ბურჭულაძე სად იქნება იმ სიტუაციაში ჩორტივოზნა რა პაატა ბურჭულაძე რა სისულელია მაგარია პაატა საიდან ესე როგორ გაუჭირდათ რაღაც ცოტა აი დაჟე ეს ხისთავიანი ესა ხაბეიშვილი კიდე რა ანუ ხაბეიშვილი მაგრამ ბურჭულაძე საერთოდ ცომია ხალხო ბურჭულაძე ჩოურევ არა ბურჭულაძე როგორ არის იცი შემთხვევით აღმოჩნდა ყველაზე გამოსაჩენი კაცია ხო აი დასტრანი იმ საზოგადოებაში რაც არის დარჩენილი ყველა ციხეში წავიდნენ
დარჩათ ერთი კაცი პაატა ბურჭულაძე, რომელსაც ასე თუ ისე საზოგადოება იცნობს. თავისი მომღერლური კარიერა. ლაპარაკობს, თორე როდესაც საქმეზე მივა, არც ბურჭულაძეს არავინ შეეკითხება და არც არავის ვინც ციხეში არიან. ეს ხალხი არის გადამზადებული ჯგუფები, რომლებმაც როგორც წინა არჩევნების შემდგომ უნდა დაიწყონ ისეთ ვითარებაში შტურმები და ასე შემდეგ. რა პაატა ბურჭულაძემ რო უთხრას ახლა რომ არ გინდათ ბიჭებო, არ გააკეთებენ? არ პაატა ბურჭულაძემ რო უთხრას წინ, აბა მერწაგიწყვები, ვისაც უყურარ მოვყევი. ნაპოლეონის სიტყვები. ეს ხო ზღაპარია. ზღაპარია. ეხლა დააკვირდით კიდევ და კიდევ ეს ხალხი არის გარყვნილი დავარქვა თუ გათამამებული თუ თავზე გასულები არიან იმიტომ ამდენსაც იმიტომ ბედავენ რომ მათ გვერდზე უდგას აგერი ზუსტად ის გერმანიის ელჩი წეღარო ლაპარაკობს დაიბარეს და ესეთი პრეტენზიები რო განაცხადა რომ 30 წლის განმავლობაში ესო პირველი შემთხვევაა რომ გერმანიის ელჩო იმაში იბარებენო რა ქვია საგარეო საქმე და სამინისტროში ანუ რაღაცა მე რაც მინდა ის უნდა ვაკეთო და თქვენ ისიც არ უნდა გაბედოთ რომ მე შენიშვნა მომცე შენიშვნა ეს ხო ადმინისტრაციული ზომაა ჩვეულებრივი შენიშვნის მიცემაა რომ შენ რაღაცა იმაზე მე ბედავ ვიდრე ვენის კონვენცია გავალდებულებს და ესეც ნახეთ როგორ და იმ ფონზე წარმოიდგინეთ მე მინდა საზოგადოებას უთხრა წინა გადაცემაში მე ვთქვი რომ აგერ მიმდინარეობს მეთქი მოლდოვაში ჩხრეკები იმ ხალხის ვისიც ეჭვი ეპარებოდათ რომ მაგალითად რაღაცა არაკანონიერად არის დაფინანსებული წინა საარჩევნოდ 28 რიცხვში არის არჩევნები მოლდოვაში. ხო იცი იმედის გადამღების ჯგუფი არ შეუშვეს. არ შეუშვეს. იცი? იმიტომ რომ ჩავიდნენ და საზღვარი ვერ გადაკვეთეს. არ ჭირდებათ ესეთ ხალხი. დათუნდათ. და დაიჭირეს. აბა ტევე პირველი იყოს. დაიჭირეს 70-მდე პირი, რომლებსაც მიზეზად დაუდეს სერბეთში გაიარესო ტრენინგებიო. რომ 28-ში ეს მოხდა 22 რიცხვში. სერბეთი რა მაგარი ქვეყანა. ყველა მხარეს. ერთი კვირით ადრე რომ იქ რუსებმა გაატარესო ტრენინგებიო. სერბეთში. და იქ ანუ ესენი გეგმავდნენო არეულობას არჩევნების დღეს. განა კი არ აცხადებდნენ რომ რევოლუცია უნდა მოახდინოს. არეულობას ასე. და ხალხს კი არ მოუწოდებდნენ რომ უნდა დავამხოთ ხელისუფლება. გეგმავდნენ არეულობას რომ 70 კაცი დაიჭირეს. თუ ვინმეს გაგიგიათ ევროპაში ან სადმე ვინმეს რაიმე ეთქვას რომ როგორ წინას არჩევნოთ და კიდევ ერთი 2 დღის წინ ზუსტად სასამართლომ აკრძალა ერთ-ერთი ძლიერი პარტია აკრძალა რა 1 წლით შეუზღუდა პოლიტიკური საქმიანობის უფლება და რა თქმა უნდა არჩევნებში მონაწილეობა 2 დღით ადრე იმისათვის რომ ჩვეულებრივად იმასაც მიზეზად დაუდეს რომ თუნდაც რაღაცები სურს ეს არის ევროპელების დემოკრატია ეს არის მათივე გაცხადებული პოლიტიკა და ისინი გვეუბნებიან რომ უნდა მოვიქცეთ ისე როგორც იქცევიან მოლდოვაში და ამას და დრო ხომ არ არის რომ ჩვენც ისე მოვიქცეთ და არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე სულ ყველა დაიჭიროს ხელისუფლება ვინც გადამზადებულები არიან მე მხოლოდ მომხრე ვარ ჩვენ ხო ვიცით კაცო ჩვენც კი ვიცით ხელისუფლება მე მგონი რომ კაცი ზომე მე რაც უფრო კაცი იქნება ზომა მე პირადად შეიძლება და შეიძლება კი არა მართლაც ვინც ზემოთ არის უკეთესად იცის როდის რა უნდა გააკეთოს და მათ სულისკვეთებაში არ მეპარება ეჭვი, მაგრამ მე როგორც ადამიანს, რომელსაც ნაკლები ინფორმაცია მაქვს და ნაკლები პასუხისგებლობა მათთან შედარებით, მე ძალიან მინდა რომ ყველა დაიჭიროს და დემოკრატიის ხარისხიც მაღალია შალვა ჩვენთან. სტანდარტით სამართლები ჰუმანურობას თავის ადგილზეა. ციხეში ძალიან კარგი პირობებია. ევროპის ვერც ერთი ქვეყანა ვერ შეხვედრება. ციხეში პირობები უნდა ნახოს ყველა მომუნტავე უნდა ნახოს ჩვენი შესანიშნავი ციხის პირობები ახლოდან. გაუმჯობესებული. ხო უნდა ნახონ როგორ არის. ეხლა გადავდივართ ძალიან ნიშნავენ საკითხი, რაც უშუალოდ არჩევნებს შეეხება. 4-ში მე მგონი იქნება ძალიან ჩვეულებრივი, მოდი პროგნოზი გავაკეთოთ მოკლედ, იმიტომ რომ როცა დარჩა. 4-ში იქნება ჩვეულებრივი დღე, ჩვენ ყველანი მივალთ. და ჩვენს ხმას მივცემთ ვისაც ჩვენ გსურს, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება ჩვენ შემთხვევაში. არიან ალბათ ყავს თავისი ამორჩევები, როგორ არ ყავს გირჩ და ველოსაც და გახარიასაც. ერთად გამოდიან თუ ცალსაკი არც კი ვიცი. არც ერთი მნიშვნელობა ამას არ არის, ხა, მოდი პირდაპირ თქვა.
გეგმა რა არის მათი? კიდევ ერთხელ ვიმეორებ მათ გეგმას. ეს არის გეგმა, რომ დაიწყონ არეულობის პროვოცირება უკვე შუა დღიდან, დაიწყონ ხულიგნური და პირდაპირ სისხლის სამართლის პოტენციურ დამნაშავეთა ჯგუფების შეკრება ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვან ადგილებთან, მათ შორის ცესკოსთანაც ბუნებრივია და ასე შემდეგ და აიძულონ რაღაცნაირად რომ ხელისუფლებამ გამოიყენოს კანონით მინიჭებული მისი ასე ვთქვათ ხერხები და ჩანასახშივე ჩაკვდეს ეს ეგრეთ წოდებული ბუნტის ცვლილება. არის აგერ პატრიცემული გაზახის რომ კარგია პრევენციას თუ გავაკეთებ და ვინც ესეთ ღიად უკვე თან არაფარულად ღიად ვინც ასეთ იმებს კანონის მთელი სიმკაცით როგორც კანონის გავსაჭოთ ხო? არის მეორე თემა რომ მაინც ვერაფერს ვერ შეძლებენ და ჩვენი სამართალდამცავები რაც თავარია ხალხის განწყობა ისეთია რომ ეს კოღოს ნაკმენი ვერაფერს ვერ დააკლებს. მოდი ვილაპარაკოთ იმაზე თუ რა მოხდება როგორ გვინდა რა იქნება. ზუსტად აი კონკრეტულად ეს საკითხი მაინტერესებს. ჩემი აზრით სადღაც შუაში იქნება სიმართლე. ანუ დაიჭერა იმათ, ვინც ზემტობაში კონკრეტულად გეგმავს ალბათ, ხო? მოლოტოვებს და ასე შემდეგ. ვინც გადავა ზემტობაში, ჩემს არაფერიც არ მოხდება. მე წინაარჩევნებზე მახსოვს თქვი, რომ მეთქი მათ აქვს ერთადერთი სტრატეგია, როგორც მე ხვდები, რომ ადგება ხელისუფლებას შერწყობა და წავა. ან შეეშინდება. ეხლა როგორ ხდები საერთოდ მარტო ეგ მაქვს, იმიტომ რომ რა ჩვენ შეგვეშინდება, ხო? შეგწება. შეგწება. ალბათ ბურჭულაძე შეგწება. ბურჭულაძე ამხელა კაცი მოდის და სოფლიო ბანკს არ უთხრა. საქართველოს არ ვერ ვაბა. იმიტომ რომ კაცმა სიტყვას რომ 8 საათზე გადაბარებული უნდა იყოს ხელისუფლება და ჩვენ კიდე 5 წუთი უკვე არ იქნება. ჩვენ აღობარეთ. არაფერი არ იქნება, შე. თქვენ შეასწავლოთ. ნუ გონია რომ გახსოვთ ალბათ თავის დროზე რაღაც ნიკამელია და ელისაშვილი რომ ცესკოს უტევდა გახსოვთ ალბათ. კი, მახსოვს. ელით დამთავრდეს ყველაფერი ეგეც მაგრამ. აი რაღაცა ესეთი მგონია რომ მაგის გამეორების ცელები იქნებიან, რა თქმა უნდა. ეს იქნება, მაგრამ თავარი რა არის, ეხლა რასაც ვაკვირდები, მუხტი არ არის. არ არის არანაირი. არანაირი მუხტი არ არის. არც მუხტი არ არის, არც ისეთი უცხოეთენას ხო ვაკვირდებით ის არც სურვილი არ არის კიდე არაფერი. ხო, მოკლედ ეს არის რაღაც სანახაობა, რომ ცდილობის გამო რაღაცა ჟესტი, რაღაცა. ხლად ისე რო არ გავქრეთ, ცოტა გავიბრძოლეთ და ხალხს რო გადააბრალო. აგერ ჩვენ მზად ვიყავით და თქვენ არის სურვილი. და ნუ მე დაიწყება ქართულ ხალხზე დამონათებები, რომ ისინი რაღაცა ეგ როგორ ჩვევიათ რა ქართულ. ისევი არიან რუსული რეჟიმის და ხო, ჩვენ ხო გვინდოდა და ფურთის საქართველოს. აი ეგ იქნება მე მეგონი. ნუ მე ჩემ პროგნოზის ეთანხმება, თუმცა აი თუ საწინააღმდეგო ვერსიას ვიხილავთ, ხო, რაც იგეგმებოდა, ხო, რაც აღკვეთა სუსმას აბედნიეროდ, აი წარმოვიდგინოთ აი ყველაზე უარესი სცენარი, რაც ჩემი აზრით არ მოხდება, აი ეგ რო განხორციელდეს. ანუ ეს ხო ფაქტურად მათი აღსასრულის დაჩქარება იქნება. იმიტომ რომ აბსოლუტურად მთავრობას მოსახლეობისგან უფრო დიდი ლეგიტიმაცია მიეცემა, რომ ამ ტიპებს, რომლებიც საქართველოში რაღაცა ტიპის არეულობას, არ ვიცი რა სახის იქნება, ეს აღკვეთოს უკვე, რასაც შესაუბრობდი, ხისტი მეთოდები. ანუ მაგათმა თუ მაგაზე გაიწიეს. ეგ იქნება მეგონი არ გაიწია. ფათაშორის ძალიან საინტერესო იდეა თქვით ახლა, რომ ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, აგერ ხო გავოდიოდით დროშა მოხეული იდიოტი ხო ვიჯექი მე და ვიძახდე რომ დამხობა, დაგვიჭირეს კიდეც ამ სიტუაციაზე და თქვენ უმადურო ქართველო ხალხო არ მოისურვეთ და აბა ეხა ის რაც გამოვიდა იმ ხალხით დამხობა არ გამოდის ზმაო და რა ვქნა ეხლა დაახლოებით ეგ იქნება. იმიტომ მოუწოდებენ ეხლა თქვა და რაღაცა ფორმით აგულიანებენ. ხო. ის ხალხი ვინც უნდა ჩამოიყვანონ მაგალითად ხო რა თქმა უნდა ავტობუსებით ჩამოიყვანონ შეეძლებიან რაოდენობა გაზარდონ სადამდე მოსვლელებს. ნუ რაც შეიძლება მეტი. შეხედავენ, გადახედავენ რა რესურსი აქვს და იმის მიხედვით. მაგრამ თავარი რა არის, ყურეთ ფინანსები, რაც ჰქონდათ უწყვეტად მოედინებოდა შარშან წლის ბოლოს, რაც გააკეთეს. ეს 5 დღიანი ეგრეთ წოდებული მცდელობები, ეგრეთ წოდებული რევოლუციის მცდელობები იყო და ვირტუალური ომი იყო, ჩვეულებრივ გაჩაღებული. ჩვეულებრივი ომი. რუსთაველზე, ხო? იმისი მიათედი აღარ აქვს რესურსი, ეს ერთი, რომელიც თავშივე ნიშნავს იმას, რომ იმის შესაძლებლობებით აღარ ეკნებათ. ეს ერთი და მეორე
ეგეთ რაღაცას, რასაც ვთქვათ, რევოლუცია ქვია. ხო, აღარ ჭირდება ლიდერი. ლიდერის გარეშე ჯერ ისედაც რას გვანან თავმოჭრილები ქათმები დაიარებიან და წარმოიდგინეთ ახლა ეგრე რევოლუციის მოხდენა რო შეიძლებოდეს, სადაც ვინმე შეიკრიბება და რამდენი რევოლუცია მოხდებოდა და დაქცეული ყოფილა მაშინ ქვეყანა, რას ისულელია. ამიტომ საზოგადოებამ მინდა რომ იცოდეს, რომ არაფერი მაგის გავსი საშიში სულაც არ არის, შეიძლება ის არის რომ რაღაცა ის ჯგუფები შეეცდებიან დამუნათებას ხალხის CSKO-სთან, თქვენ რაღაცა ქართულ ოცნებას ხმა მიეცით და რაღაცა ან ხმას აძლევთ და არეულობის ცდელობა იქნება და შეატყობენ და მეტი არც არაფერი. მაგრამ დღეს ყველამ უნდა იცოდეს იქ მიმსვლელმაც, ორგანიზატორმაც და მისმა მხარდამჭერმაც, რომ უყურეთ და გაითვალისწინეთ. როდესაც არჩევნებამდე აცხადებთ, რომ ჩვენ გვინდა ხელისუფლების დამხობა და ამას გითვლიან, თქვათ, პერფორმანსში და ჯერ კიდე ვნახოთ არჩევნების შემდეგ რა იქნება და ამ დამხობის მოწოდების შემდგომ, როდესაც იქ მიტინგზე გაინძრევით, ზედმეტ მოქმედებებს ჩაატარებთ და რაღაცა მცდელობები გექნებათ, ეს დანაშაული იქნება უკვე დასრულებული დანაშაული. და მარტივად აღარ უნდა ბევრი მტკიცებულებები მოკიდებენ ხელს და ჩაგაყუდებენ იქ, სადაც თქვენი ადგილია. შესაბამისად, საზოგადოების იმ ნაწილს მინდა მოუწოდო, რომ ნუ დაუდგებიან გვერდში ამ დამნაშავეებს, დღესაც რო დამნაშავეები არიან, უბრალოდ საქართველოში არის წეღანდელს გავიმეორებ სტანდარტი ძალიან მაღალი, სამართლებრივი და ხელისუფლება ცდილობს, რომ ადამიანი ციხეში არ მოხვდეს, სანამ სრულყოფილად არ იქნება დადასტურებული მისი ბრალი. ძალიან მაღალი ხარისხით. თორე დღეს ეხლა მოწოდებები რო ჟღერდება, რომ ვითომ ევროპულ ქვეყანაში რა იქნება? ევროპულ ქვეყანაში. არ არსებობს, გინდა ევროპული დაარქვი. არა, რო ასტორებენ, რო სწორდებიან მასზე, რა იქნებოდა? კიდევ ერთხელ გეუბნები, პარტია მოლდოვას გული, თუ არ ვცდები, ესე ქვია პარტიას, ოპოზიციური პარტია არჩევნებამდე 2 დღით ადრე ჩახსნეს კი არა 1 წელი აუკრძალეს საქმიანობა. იმიტომ რომ არ მოეწონათ მისი ქმედებები. რაღაცა იარლიქს მიაკერებენ და რასაც უნდა იმას აკეთებენ. და დღეს მოწოდებაზე ამად გონიათ ამ საწოდებს, რომ რევოლუციის ნაცვლად რო იწყიან დამხობას, ეს არ არის მოწოდება. მე ხო გაიშალა დამხობა კი არა რაღაცა. არა, თავი ანერე კაცო კიდე გავხსენდა რაღაცები, რომ ჩვენ უნდა დავამხოთ რაღაცა რუსული ხელისუფლება. კი ბატონო. როგორც კი ამას სულ ცოტა ქმედების მცდელობაც მოყვება, ეს უკვე არის დანაშაული, დადასტურებული. მაინც მცდელობები რო არ მოყვეს და განცხადება არ არის? მე კიდე ვამბობ, რომ გაცხადება ხომ არის, თავისთავად ცხადია. არის. რა თქმა უნდა, პირდაპირ წერია კაცო მოწოდება რა არის ახლა გადმოვიდი აგერ და მოუწოდებია. არა, მე რეტყვიან დედალს გეფიცებიო, დედას კი არა, ესე გავაკეთე. რუსული ხელისუფლება სად არის საქართველოსშიო იტყოდი. ესე იგი, კრომველი, რობესპიერი, ლენინი და პატაბუჭოვას, მაგის დედა. დიდი მადლობა. ამიტომ გაუფრთხილდით საკუთარ თავებს, ოჯახებს და რაც თავია ქვეყანას გაუფრთხილდით და სამშობლოს გაუფრთხილდით. ეს სულ გაყიდული უთვისტომო ხალხი ძალიან მცირე რაოდენობისთან. რა თქმა უნდა, ცოტა ადამიანი არ გამოადგება არც ქვეყანას, არც ქვეყნის შვილებს, არც ქვეყნის მომავალს, არც თავის თავს, რა თქმა უნდა. კი ბატონო. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან საინტერესო იყო. ჩვენ შეგახსენებთ, რომ შაბათს პირდაპირ ეთერში გავალთ არჩევნების დღეს. ყველაფერი იქნება კარგად.